გადავდავთ შეტობებით მას და გადავდივარ ზურა ჯაფარიძესთან, რომელიც არის გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი, გვერდება ის გადაცემაში. მოგესალმებით ზურა, მადლობა. იმედია გესმით ჩემი ხმა. კი, კი, ძალიან კარგი. გესმით ჩემი ხმა ზურა. კი, ნორმალურია. რაღაც ხარვეზი ხომ არ არის, მე არ მესმის ზურას ხმა. თუ შეიძლება ან გაასწორეთ, ან რაღაც Mesmis cargă. Aha, mes, mesmis, ucue zura, tkueni hma, madloba moklet gatsemaši monatsile obistvis, dghes tkuen kondat tkuens kolegebtan ertat, zalien saintereso briefingi, mat shoris eseni iqven Nika Melia, Elene Khoshtaria, tkuen amit gaaketet ragatsnairat თქვენი ერთობის დემონსტრირება, თუ იმის დემონსტრირება, რომ აი რაღაც ახალი თაობა ხართ, ერთად ხართ, თუ რა იყო აქ, შინაარსი იყო მთავარი, ნუ მესმის, მაგრამ ფორმაც რაღაცის თქმელი იყო თითქოს. რის სითქმა გინდოდათ იმით, რომ აი თქვენ სამმა გამართეთ ეს ხანგრძლივი ბრიფინგი და უპასუხეთ ჟურნალისტების კითხვებს? Ну, ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი შინაარსი იყო მაინც და მთავარი აზრი იყო იმისი, რომ გვეთქვა ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომ ქართული ოცნება მარცხდება 2 ოქტომბრის არჩევნებში. ეს იყო აბაქის ისეთი გზავნილი, რომელიც მეც გავაჟღერე, ნიკა მელიამაც გააჟღერა, მე ხოშკარებას გააჟღერა. ერთადერთი რაც არის საჭირო ეხლა ამისთვის არის ამის გაფორმება ან გამარჯვების დანის აუცილებელია, რომ რაჭირო ორი ადამიანი მივიდეს არჩევნებზე. Მეორე გზავნილი იყო ის, რომ ქართული ოცნების ცვლილების შემდეგ, ანუ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ, ამ ქვეყანაში აღარ იქნება ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობა და ჩვენ აღარ წავალთ იგივე წრეზე, რაზეც რამდენჯერმე წავედით და ხელისუფლებას გადმოვიბარეთ ჩვენ ამ ქვეყანაში არსებული ოპოზიცია. იქ ვიყავით სამი პარტიის წარმომადგენლები, თუმცა არაერთხელ ვახსენეთ, რომ ამაში მარტო სამი პარტია არ იგულისხმება. თბილისში არის შეთანხმების მონაწილე ასევე ევროპული საქართველო, სხვადასხვა რაიონებში შეთანხმების მონაწილე არის ლელო და ზოგადად ნებისმიერი ოპოზიციური პოლიტიკური პარტია ყველა გზავნილებში არის ერთი მთავარი გზავნილი, რომ მომავალი არის კოალიციური მთავრობის. ამის გაჟღერება გვინდოდა და ამისთვის მოვაწყეთეს პრესკონფერენცია. მათ შორის ჩვენი სურვილი იყო ის, რომ თუ რაიმე კითხვები შეიძლება არსებობდეს საზოგადოებაში იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ვაფასებ დღევანდელ რეალობას, როგორ გავდივართ არჩევნებზე, რა მოხდება არჩევნების შემდეგ და ჩვენ როგორ წარმოვიდგენთ საერთოდ უნდა წავიდეს ეს ქვეყანა, ამ ყველა კითხვაზე გაგვეცა პასუხი და მე მგონი პრინციპში გავეცით კიდევაც დაახლოებით. კი ბატონო, რამდენიმე კითხვას დაგისვამთ, სულ დიდხანს არ მოგაცდენთ და რაზეც მე მაინტერესებს პასუხი და ვერ მივიღე დღეს. სააკაშვილის ფაქტორმა რაღაცები შეცვალა თითქოს. ოპოზიციის ნაწილი და სხვა შორის საკმაოდ მცირე შეიძლება აზვიადებდეს მის როლს მთელ ამ პროცესში, მისი ანონსის როლს, მოდი ასე ვთქვათ, ხო? ჯერჯერობით ფაქტი არ შემდგარა, ისიც არ ვიცი შედგება თუ არა, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც გავლენა უკვე მოახდინა ამ პროცესზე. თუმცა რაღაც ნაწილი მეჩვენება, რომ მეტის მეტად აკნინებს ამ ანონსის გავლენას, შესაძლო გავლენას პროცესებზე და რაღაცნაირად დელიკატურად ცდილობს ამ თემას გვერდი აუაროს. მე მგონი ერთ-ერთი ხართ თქვენც. რატომ რა ხდება? მე არ ვიცი რა იგულისხმება დაკნინებაში. მე ერთადერთი რასაც ვამბობ არის ის, რომ ჩემთვის პირადად და იმ პოლიტიკური ძალის, რომელსაც მე წარმოადგენ, სააკაშვილის ჩამოსვლიდან არ ჩამოსვლით არაფერი არ იცვლება. მე არ ვამბობ იმას, რომ ის ამ ანონსს გავლენა არ ექნება პოლიტიკურ ველზე. უბრალოდ როცა მეკითხებიან რა გავლენა ექნება, მე მიჭირს ამის დათვლა და პირველივე დღიდან როდესაც მან გააკეთა კადერო განცხადება, რომ ის აპირებდა ჩამოსვლას, მე ვთქვი, რომ ეს არის ლატარიის თამაში და ეხლა შეიძლება არ იყოს ლატარიის თამაშის დრო. ამაში გულისხმობდი იმას, რომ სავარაუდოდ მისი ეს განცხადება, რომ ის აპირებს საქართველოს ჩამოსვლას, რაღაცა პოზიტიურ გავლენას მოახდენს ნაციონალური მოძრაობის ელექტორატის მობილიზაციაზე. უფრო ენერგიულად ჩაერთვებიან და მიიღებენ მონაწილეობას საარჩევნო პროცესში, ალბათ პარტაქტივი და ალბათ მისი მხარდაჭერებით უფრო გამოვლენ არჩევნებზე. თუმცა ამავე დროს შემნახეთ, რომ წინა წლების განმავლობაში ყველა არჩევნებზე ივანიშვილმა მისი პერსონა სააკაშვილის გულისხმობ გამოიყენა როგორც საფრთხობელი საკუთარი ელექტორატის მობილიზებისთვის. ალბათ ეს ეფექტიც იქნება ეხლა. მე არ მჯერა საბოლოო ჯამში, რომ ეს შეცვლის იმ მოცემულობას, რომ ქართული ოცნება ვერც ერთ შემთხვევაში ვერ აიღებს 40%-საც კი ქვეყნის მასშტაბით. მაგრამ რო შევადაროთ, რომ ის ეფექტი უფრო მომგებიანი იქნება ოპოზიციისთვის, უფრო მეტად მობილიზდება ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, თუ უფრო მეტად მობილიზდება ოცნების ამომრჩეველი, ეს არ ვიცი, ეს უნდა გაეზომათ ალბათ კვლევებით.
ვისაც ეს აინტერესებს, მე უბრალოდ ვამბობ, რომ ლატარია სწორედ მაგის გამო, არ ვიცით საბოლოო ჯამში ამის ეფექტი ოპოზიციისთვის დადებით იქნება თუ არ ყოფილა. Კი ბატონო, ზურა, ჩვენ მინდა ვილაპარაკოთ 2 ოქტომბრის საღამოზე და რამდენიმე სცენარზე. Ერთი რომ ოცნება იღებს 53%, ასეთ შემთხვევაში არ მგონია რომ ოპოზიციას არ ქონდეს ეჭვები და პრეტენზიები, იმიტომ რომ უკვე დაგროვილი არჩევნებამდეც გაყალბების ზეწოლის დაშინების იმდენი ფაქტი რომ მე მგონი მაინც გააპროტესტებს ოპოზიცია თუ აიღებს 53%, მაგრამ თუ ვერ აიღებს 53%, რა ხდება შემდეგ? ანუ უყურეთ ახლა იმავე ღამეს ნამდვილად არ ჩამოიშლება ოცნება, ახლა ზოგი ამბობს რომ აი კაციც კი არ მოიძებნება მერე რომ უბნებზე ვთქვათ რაღაცები გააკეთოს, სააკაშვილს ბორკილები დაადოს და იმავე ღამეს ჩამოიშლება ოცნება. თუმცა არის ალბათობა, რომ ასე არ მოხდეს და თქვენ შემდეგ მოგიწიოთ ბრძოლა რიგარეში არჩევნებისთვის, ხო? აი ამ პროცესს როგორ ხედავთ და პლუს თუ სააკაშვილი ჩამოვიდა, რაზეც არ ვიცი, მე პირადად ვერ ხედავ, რომ ის ჩამოდის და ბარდება პოლიციას ბორკილების დასადებად, მაგრამ შეიძლება მოგიწიოთ მის გასათავისუფლებლად ბრძოლაც კიდევ და აი როგორ ხედავთ ამ პროცესს? Კრიზისი რომ იქნება არჩევნების მერე, ეს ევროპარლამენტარმაც თქვა დღეს პრაქტიკულად და თუ მიშა ჩამოვა, კიდე უფრო გაღრმავდება ეს კრიზისი. როგორ ხედავთ ამ პროცესს და ეს უნდა აუხსნათ ალბათ კიდე უფრო ნათლად ამ დღეებში ამ მრჩეველს, რომ დაინახონ ეს სიტუაცია და გამოყვნენ თქვენ? Процентებს არ შეხება, მოდით მაქედან დავიწყებ. მე ვერ ხედავ ვერანაირ შანსს, რომ ქართულმოსულმა 53% აიღოს. Ყველა კლევა გარდა მათი რაღაცა საჯაროდ გამოცხადებული კლევებისა არჩევნებს რომ ამის ალბათობა რა ვიცი ნულია პრაქტიკულად. მათი შიდა კლევებიც ამას არჩევნებს და ნანახი მაქეს შიდა კლევებიც არაერთი ბოლო ვერსიაც მაქვს და იმის წინა ორი ვერსიაც მაქვს ნანახი. და არაფერი ასე და არ შეცდა მიუხედავად იმისა რომ ოდნავ შეძლეს პატარაზე პროცენტის აწევა, მაგრამ 40%-ამდეც კი ვერ ადიან. თუ ჩვენ გვექნება სახეზე რაღაცა კატასტროფული უხეში გაყალბებები და ამით შეცდებიანო პროცენტი რაღაცნაირად აწირო, ეს შეუძლებელია არ მოხდეს საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებს და შეუძლებელია მათ ეს არჩევნები შეაფასონ როგორც თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ანუ ამის ალბათობა მგონია რომ არის ძალიან დაბალი. უშეფ იმ ალბათობას 53% ვერ აიღონ და ამის შემდეგ გამოვიდნენ და როგორც თავხედურად აკეთებენ ხოლმე თქვან რომ არ იქნება ამ ქვეყანაში ხელახალი არჩევნები და აბა მოდით დაგვამხეთ თუ გაქვთ ერთი ადგილი როგორც წერენ ხოლმე მათი ისინი. და დასავლელ პარტნიორების როლი როგორი იქნება? თქვენ დღეს ისაუბრეთ ამაზე და თქვით ისეთი რამ, რასაც როგორც წესი არ ამბობენ ხოლმე, მათ ოცნება ეუბნებაო, ისინი გარანტიას არ იძლევიან და ვერც მოგცემენ, თუმცა ბოლო კომუნიკაციის შესაბამისად მათ ოცნება ეუბნება რომ თუ ისინი, ანუ ოცნება ვერ აიღებს 53%, ისინი გაიყვანენ ქვეყანას ხელახალ არჩევნებზე. ამას ოცნება საჯაროდ ვერ ამბობს, რადგან ეს რომ გააკეთოს, მთელი სისტემა ჩამოეშლება თავზე. ანუ თქვენ და დასავლელ პარტნიორებს გაქვთ იმედი რომ თუ ვერ აიღებს 53% ოცნება, ის წავა რიგარეში არჩევნებზე და ვეღარ გაბედავს რომ გაჯიუტდეს. ახლა ცოტა სხვა რაღაც. ჩვენ დასალ პარტნიორებს აქვთ ეს იმედი და ნებისმიერ შემთხვევაში თუ ისინი ვერ აიღებენ 53%, მე და არა მხოლოდ მე ჩვენ ვეცდებით ყველაფერს რომ ჩვენ ვიღოთ კვეთრი და ცალსახა შეფასება როგორც ევროპელებისგან, ისე ამერიკელებისგან, რომ 19 აპრილის შეთანხმების შესაბამისად ეს ქვეყანა უნდა გავიდეს ხელახალ არჩევნებზე, იმიტომ რომ 53%-იანი დათქმა იქ ჩადებული იყო სწორედ მაგისთვის. ეს არის სწორედ ლეგიტიმაციის ტესტი ამ ხელისუფლებებზე. თუ ის ამ ტესტს ვერ ჩაბარებს, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება არის არალეგიტიმური. ანუ უზურპატორები არიან, თოფიანი ხალხის და სუსის და ფულის გამოყენებით ცდილობენ რომ დარჩნენ ხელისუფლებაში და. და ბოლოს კითხავთ, იმაგრო ჩვენ დასალ პარტნიორები ჩვენ გვედით იქნებიან მაგამ ბავში. და ბოლოს კითხავთ ამ დარჩენილ ორ დღეში რა სიურპრიზებს ელოდებით? რამეს ელოდებით ოცნებიდან კიდევ? თუ მორჩნენ უკვე? არ ვიცი, ნებისმიერ ამას ელოდები, მათ შორის ნებისმიერ სისაძაგლეს, რაც შეიძლება მათ ჩაიდინო. მე რასაც უყურებ, საკმაოდ შეშინებულები არიან, მათ შორის ამ შეშის გამო არის სწორედ ეს რაღაც სისხლიანი ბანერების გამოკრა, არ ვიცი, ძალადობა რეგიონებში რა ხდება, ის რაც რეგიონებში არის კატასტროფული სიტუაცია დღეს მათ შორის დამკვირვებლებს ველაპარაკებოდი და იმათ მათ კი დამიდასტურეს ვაქამდე რომ ეუბნებოდი რომ რეგიონში რო ჩადიხა პრობლემა არის, ადამიანთა საუბარი იმდენად დაშინებული ხავს სუსტო და ფაქტებს რომ თხოვენ, მეუბნებოდი წადით და თქვენ თო ცადეთ, თქვენ ყო არა ხართ პარტია,
Ivata, nu, Didi, mad loba, gace, mașini, monaci, le obișnuiți, argonia, romarcea, nebam, de ce am zgace, mașini, mohtot, ide, am domnul armate, baski, surueb, armarcea, nebze, da, da, gem și dobevit, surueb, parice, girci, metitavi, supleba, igočueni, stumari, reclami, șemdeg, modra, oba, sirculeț, europeană, ertadula, barakept, ras, ședzleps, matmir, șekmili, samokala, kosarcea, nu, comisia, uroktom, bersh, mebista, sacava, taubrundebit, salien, male, reclami, șemdeg.